მზის სტუმრები. ერთხელ სამდრო ღრუბელმა ცა დაფარა. მზე სამ დღეს არ გამოჩენილა. წიწილებს მოეწყინათ უმზეოდ და აწილებდნენ. მზე საწამდა, საჩქაროდ ცაზე უნდა დავაბრუნოთ. აბა სად იპოვით აკრეხინდა კრუხი, განა იცით მზე სად ცხოვრობსო? არ ვიცით, მაგრამ ვისაც შეხვდებით იმას ვკითხავთ, მიუგეს წიწილებმა. კრუხმა სამგზავროდ გამოაწყო წიწილები, მისცა ტომარა და აბგა. ტომარაში მარცვალი ეყარა, აბგაში კი ხაშხაში. წიწილები გზას გაუდგნენ, ბევრი იარეს თუ ცოტა იარეს, ერთ ბოსტანს მიადგნენ. ბოსტანში კომბოსტოს ლოკოკინა იჯდა. ლოკოკინა დიდი იყო, რქიანი, ზურგზე კი პატარა ქოხი ედგა. შეჩერდნენ წიწილები და კითხეს: ლოკოკინავ, ლოკოკინავ, ხომ არ იცი მზესაც ცხოვრობსო? არ ვიცი, აგე ღობეზე კაჭკაჭისის, იქნები მანიცოდესო. კაჭკაჭმა წიწილები რომ დაინახა, მათ მისვლას აღარ დაელო და თვითონ მიფრინდა და არატრატდა. წიწილებო, სად მიდიხარ? წიწილებო, სად მიდიხარ? სამი დღე მზე არ გამოჩენილა და მისაძებნელად მივდივართო, მიუგეს წიწილებმა. მეც თქვენთან ერთად წამოვალ, მეც თქვენთან ერთად წამოვალ. მერე და იცი მზე სადაც ცხოვრობსო? არ ვიცი, იქ კუტღელმა იცოდეს, იგი ჩვენს მეზობლად ხევს გაღმა ცხოვრობსო, ისევ არატრატდა კაჭკაჭი. კურდღელმა მასთან მიმავალი სტუმრები რომ დაინახა, ქუდი გაისწორა, ულაშები მოიწმინდა და კარი ფართოდ გაავლო. კურდღელო, კურდღელო, ერთმანეთს აყვნენ წიწილები და კაჭკაჭი, ხომ არ იცი მზე სად ცხოვრობს? მისაძებნელად მივდივართო. არ ვიცი, იქნები ჩემმა მეზობელმა იხმა იცოდეს, ნაკადულის პირას ლელიანში რომ ცხოვრობსო. კურდღელმა ყველანი ნაკადულთან მიიყვანა. ნაკადულის პირას იხვის სახლი იდგა. სახლის გვერდით ნავი იყო მიბმული. მეზობელო, შინ ხარო? გასახა კურდღელმა. შინა ვარ, შინ, აკეკინდა იხვი. ვშრები და ვერ გავშრი, სამი დღეა მზი არა ჩანსო. ჩვენ სწორედ მზის საძებნელად მივდივართ, ერთმა დაიყვირეს წიწილებმა, კაჭკაჭმა და კურდღელმა. ხომ არ იცი სადაც ცხოვრობსო? არ ვიცი, მდინარის გაღმა წიფლის ფუროში ზღარბი რომ ცხოვრობს, იქნებ მან იცისო. ნავით ნაკადული გადაცურეს, გაღმა გავიდნენ და ზღარბის საძებნელად გაემართნენ. ზღარბი წიფლის ძირას იჯდა და თვლემდა. ზღარბო, ზღარბო, ერთხმად დაიყვირეს წიწილებმა, კაჭკაჭმა, კურდღელმა და იხმა. ხომ არ იცი მზე სადაც ცხოვრობს? სამი დღე არ გამოჩენილა, ავად ხომ არ არისო? ზღარბი ჩაფიქრდა და თქვა: როგორ არ ვიცი, ვიცი, სადაც ცხოვრობს. ამ წიფლის სიკით მაღალი მთა, მთის წვერზე დიდი ღრუბელია. ღრუბლის ზემოთ ვერცხლისფერი მთვარია, იქიდან კი მზეს ხელით მიწვდებითო. ზღარბმა ჯოხი აიღო, თავზე ქუდი ჩამოიფხატა და გზის საჩვენებლად ყველას წინ გაუძღვა. ავიდნენ მთის წვერზე. აგერ ღრუბელი არხეინად წევს მწვერვალზე. წიწილები, კაჭკაჭი, კურდღელი, იხვი და ზღარბი ღრუბლებზე აცოცდნენ და ზეთ კარგად მოიკალათეს. ღრუბელი მთვარესთან გაფრინდა. მთვარემ ისინი რომ დაინახა, მაშინვე თავისი ვერცხლისფერი რქა აელვა. მთვარე, მთვარე, დაუყვირეს წიწილებმა, კაჭკაჭმა, კურდღელმა, იხვმა და ზღარბმა. გვითხარი მზე სად ცხოვრობს? სამი დღე არ გამოჩენილა და მოგწყინდაო. მთვარემ ისინი მზის სახლთან მიიყვანა, სახლში ბნელოდა. სინათლე არენთო, ალბათ მზეს დაეძინა და გაღვიძება არ უნდოდა. კაჭკაჭი არატრატდა, წიწილები აწივუდნენ, იხვი აყვიტყვიტდა, კურდღელმა ყურები გააპანტურა, ზღარბმა ჯოხი დააკაკუნა. მზეო, მზეო, გამოდი, გამოანათეო. ვინ ღვირის? ძილს ვინ მიფრთხობსო? იკითხა მზემ. ჩვენა ვართ, წიწილები, კაჭკაჭი, კურდღელი, იხვი და ზღარბი. შენს გასაღვიძებლად მოვედით, უკვე გათენდაო. ოჰ, დაიკუნესა მზემ. ცაზე როგორ გამოვჩნდე? სამი დღეა ღრუბელი ამეფარა და ახლა ბრწყინვასაც ვერ შევძლებო. ეს რომ კურდღელმა გაიგონა, ვედროს ხელი დავლო და წყლის ძიდვა დაიწყო. იხვი მზეს პირს ბანდა, კაჭკაჭი პირსახოცით ამშრალებდა, ზღარბი თავისი ნემსება ჯაგრისით ხეხავდა, წიწილები კი მტვერს აცლიდნენ. გამოიხედა ცაზე მზემ, სუფთა იყო, ნათელი, ოქროსფერი,
Quella per si se vnateli moepina. Quella per i se vgatva. Mzeze gasat pobat kruhits gamolde. Dai kruhuna. Cicilebi mașin vezoși gacnden da marțuleb zebna dauzgăs. Tam mzeze tbevodne. Visa țarjdera. Tavisi tvalit nahos. Ezoși cicilebi darbia tuara.